მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას მძიმე კაცთან. დღეს ჩვენი სტუმარია პოეტი ლაშა მაზანაშვილი. როგორ ახარ ლაშა? კარგად, თქვენ? კარგად, მადლობა. ლექს შენ წერ თუ ლექსი გწერს შენ? ლექსი მევწერ. ლექს შენ წერ? არასდროს არ დაუწერი ხარ ლექს? ლექს არა ჯერ, ალბათ არ დამდა ჯერ მაგდენი პატი. პირველი ლექსი როდის დაწერე? პირველი ლექსი 15-14 წელს ასაკში. და რა თემაზე იყო? ბანალურად სიყვარულს. შეყვარებული იყო. არა. ისე დაწერე სიყვარულზე შეუყვარებლად. ძირითადად რაზე წერ ხოლმე? ძირითადად ხალხზე, ტკივილზე. ანუ რაც პრობლემა გვაქვს რა. აი რა გვაქვს? თავარი პრობლემას რას ხედავ? თავარი პრობლემას ხედავ ხალხში. ხალხში სიძულვილი, ბოღმა, შოური გაუტანლობა. აი რომელიც რაც მე წერ და მოღვაწეობ ჭყალებში ვთქვათ, ძალიან დიდი რაოდენობით არის. და რატო რას გერჩიან რა უნდა? მე არა, ყველას ერჩიან უბრალოდ, ანუ თუ ხარ წარმატებული ადამიანი, კრიტიკა უნდა იყოს, რა თქმა უნდა. მე ახლა მერჩიან ალბათ ცოტა უფრო იმიჯის გამო და უფრო იმიტომ რომ ანუ არ ვნებდები და დავაწევები რა, ანუ სულ მარტო რო ვიყო და მარტო მე რომ მომწონდეს ჩემი ლექსი, მაინც ანუ არ გავჩერდები და ანალოგიური შემართება მექნება. ისი თვლი რომ წარმატებული ხარ უკვე? რა ანუ როგორც პოეტი თუ როგორც საერთოდ რამე წარმატებას მიაღწიე? ჯერ ხა 19 წლის ვარ რა და ანუ მთელი საქართველო მიცნობს, ნუ ალბათ ჯერჯერობით საკმარისია. ისი მომხრეები არ ყავს, ვინც გიცავს? კი, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორ იცი, ქართველი ხალხი და უფრო ეგეთ ადამიანებს ეშინიათ რა თავისი აზრის გამოხატვის. იმიტომ ყავს მაგალითად მეგობარი ისეთი, რომელსაც მე ვძულ ვარ რა და უფრო ეშინიათ თავისი აზრის გამოხატვის და უფრო იმალებიან და უფრო ჩანან ეს კრიტიკოსები. და ზოგადად რატო კითხულობ ლექსებს? გინდა რომ პოპულარული გახდე თუ უბრალოდ გიყვარს ლექსების კითხვა? ანუ მომწონს ეს საქმე უბრალოდ. ბევრს გონია, იმიტომ წერ მე ახალ ლექსს და განვათავსებ რაღაცაზე, რომ მოვიტანო პოპულარობა, მაგრამ ანუ არც ვფიქრობ, არც მიფიქრია რომ დავიწყე რა 14-15 წელს ასაკში, არც მიფიქრია რომ მე 3 წლის შემდეგ აი ესე ვიქნები, არც მიფიქრია უბრალოდ. უბრალოდ მოიტანა და უბრალოდ მეც ვთამაშობ რა. როლი მაქვს ჩემი უბრალოდ. ეს რო ლანძღავენ რა, ლანძღავენ ჩემს პერსონაჟს უბრალოდ რა. ეხლა გეტყვით პირდაპირ ვთამაშობ და ცოტა გრუბად და ცოტა ჩემი პერსონაჟი ხალხს იწვევს და მოსალოდნელია კრიტიკა და ზოგჯერ არც მე მომწონს ჩემი პერსონაჟი რა რას ვსვათ ხა უნდა ვითამაშოთ ხა ცხოვრებაში მაგითო თამაშობ რომ გააღიზიანო ხალხი უკვე ანუ ეს ბოლო პერიოდი ვცდილობ უბრალოდ ანუ ჩემი პერსონაჟი ცდილობს რადგან სხვანაირად ხალხს ვერ მიუდექი რა კარგი სიტყვით თბილი სიტყვით აბა ეს ქართველობა ის და ანუ მაინც ანუ კიდიათ რა ესე რა ვთქვა და ეხლა ვცდილობ რომ გამოვიწვია ყველაზე მაგარი ქართული ლექსი რომელია? ახლანდელი თუ საერთოდ აი შენ რომელი გიყავს? ანუ ეგრე ანუ არ გამოვარჩევდი ანუ სახელს იმას არ გეტყვი არ გამოვარჩევ, მაგრამ ბევრი არის ესეთი რომელიც მომწონს რა. პოეტი ვინ გიყვარს? პოეტი. ეხლა თანამედროვე იმაში არ არის ისეთი კარგი, მაგრამ რამოდენიმე მაინც ანუ მაგალითად ელიავა მომწონს ასე შემდეგ რა, ბევრი რა. აი ძველი კლასიკოსები? გალაქტიანი. ბანალურად ეგრე. ყველაზე ბანძი ვინ არის? ბანძი მე ვიყო. შენ იყო? ხა, ჯანდაბას მე ვიყო. შენზე ბანძი ვინ არის? ჩემზე ბანძი. ნუ არა, ეგრე არავის. ცხოვრებაში მართლა არავისთვის არ მithქვამს, რომ ეს ვინც აკეთებს თავის საქმეს, რა თავარია თვითონ მოსწონდეს რა. ანუ არ აქვს მნიშვნელობა ბანძი ხარ და ანუ ქართველებს ეგ გვაქვს ცოდი ვიღაცა რაღაცას დაიწყებს რა მე მაგალითად მინდა კაი მომღერალი მე მინდა გავხდე პოეტი და პირველივე ნაბიჯზე მოდის დიდი აგრესია რაც იწვევს შემდეგ გაჩერებას ან ბევრი ვიცი რომ იმდენი კრიტიკა მოვიდა რომ მან ლექსი რა ჩაწერა ან რაღაც სიმღერა რომ უკვე ფსიქიკურად რაღაც ისეთია და ეგ არის ძალიან ცუდი მართლა აი მე ერთი ანუ ჩემ თავს აი ტაში იმაში დაუგრავ რომ ანუ არ გავჩერდი რა პირველივე ნაბიჯზე იმ ხელ კრიტიკა იყო რომ არც ეგონა ვინმეს რომ გავაგზავნებ და აქედან მოვიდოდ ეხლა ისეთი ის მაქვს რომ პირიქით მომწონს რა ეს ყველაფერი მშვენიერი ანუ შენი კოზირი ეხლა ლექსები კი არა ისე რომ აწვევი ბოლომდე კი ბატონო
წინასწარ არ ქონდა გათვლილი რომ აი რაღაც დრო გავიდოდა და ესეთი ის გახდებოდი Facebook-ში პოპულარული. არა, სხვადასხვა პირველ ლექსი რომ აუტვირთე არც მიფიქრი არა, ბევრი ნახვა და ხალხის ოვაცია და რაღაცა მოყვებოდა, მაგრამ პირველი ატვირთვას იმდენი ნახვა მოყვა რომ რავი. ცოტა ეხა არ მოგატყობდა მუღამი იყო რა, მეორეც რო ჩამეწერა რა. ნაკ ხალხს, მაგრამ პოპულარობაზე არ მქონდა გათვლილი. ძირითადად ვინ გლანძღავს? რა კატეგორია? რა კატეგორია? გეტყვი აი ეხა ვინც გვიყურებს სახლში როზის 24 საათი და აი არაფერს რო არაკეთებს ვაფშე რა. სახლში ეს ანუ ელემენტარული მე ანუ რაღაცა მოძრაობაში მაინც ვარ ელემენტარული და ანუ ჩემი სახელი სადღაც არის მაინც ხო და ტიპი ზის სახლში უყურებს ტელევიზორს, კომპიუტერს სკროლავს, უმუშევარი ზის რაღაცა და მლანძღავს მე 24 საათი. და არ მესმის ახალგაზრდა თაობის ხო საერთოდ არ მესმის ანუ რატომ მლანძღავს უბრალოდ ხო აი მაგალითად 15-16 წლის ტიპი მლანძღავს 24 საათი ზის ჩემს იმაზე timeline-ზე რომ რაღაც ახალი ნახოს და გამლანძღოს, როცა შეუძლია რამე გააკეთოს, ელემენტარული ისწავლოს, რამე საქმეს მოკიდოს, სპორტი დაკავდეს, ასე შემდეგ, ხო? ზის და მე მაკრიტიკებს, ანუ მე უფრო მოგამისევდი ვარ რა ამით, მაგრამ ანუ კივა ჭყალებში მტკივა უბრალოდ რა. ჩემ თავს არჩევი რა, მაკრიტიკოს ახლა მე არაფერი, მაგრამ ის ხალხის კატეგორია, რომელიც მაკრიტიკებს, კიდე იმათზე ვფიქრობ, რომ აი დარხეული გვაქვს მაგარი რა, ისე დაგვერხა, რომ ვერ ხვდებით რა დაგვერხა რა. ადრე ხვდებოდით მაინც რა დარხეული გვაქვს. ეხლა გონია რომ კარგად ვართ რა. გონია რომ ქართველები ერთმანეთის გვერდით ვდგავართ რაღაცა, აი იმან მოგცა мотивация, MBA ვოუთებმა მოგცა რაღაცა, რომ ქართველებია ესე. კიდე ის იყო რომ ანუ ერთმანეთს ხო ლანძღავთ ესე და რაღაც თურქულ გვერდზე ვნახე ჩვენი ერთ-ერთი ქართული ჯგუფის მომბალთა ჯგუფის ვიდეო ატვირთული და გაგოსაზრდას რა თურქებმა რომ ეს რა არის ქართული და შევესწრეთ ესე ქართველები ხოზე ხართ ჩვენ ქართველებს შეხედე შიგნით რა ხდება რა ერთმანეთს ჭამთ ხოზე ხარ ანუ ვისაც ძმა ყავს ახლა მიხვდება დედას უთქვამს რომ გარეთ ნუჩხუბავთო ძმებიო რა ანუ ხალხი და გინახავს რა სიტყვი ანუ ერთმანეთი არ უყვართ და უფრო დაგჭაგრავენ ეგ პონტია რა თურქებმა გაგოსაზრდას და ჩვენ ვაწვევით ანუ შიგნით რა ხდება რა ჭამთ ერთმანეთს ბოლო გშურს ერთმანეთის რა ეგ თემა როდემდე ვაპირებ რო ეს სანამ არ დაიღლებიან რა მე არ დამხლის არ დაიღლები შენ არა ანუ იმათაც არ დაყლის დარწმუნებული იმიტომ აი ძალიან მოედ და კატეგორიას ხვდები აი როგორი კატეგორია იცი ვერ ახვწერ ანუ ყველა ერთმანეთს გავს რა ვიზუალურად არა შინაგანად ერთმანეთს გავს აი რატო აი მოდი აი მაგალითად ტიპი არის ხო და რაღაცა თავის საქმეს აკეთებს თავისთვის რა მაგრამ ლექს თავი ვისი რა საქმეა ხო მე ლექს დავწერ ცუდი დავწერო ხო ცუდი დავწერო მე ვინმეს რამეს უშავ ვინმე სახში შევარდი და უკაკუნე და ლექს გითხოდით რომ ჩემთვის და არ მოგწონს გაატარა რა ეგ თემა რამდენი ფოლოვერი გყავს 52000 ბატონო ის პროფესიით ვინ ხარ სად სწავლობ ასე უნივერსიტეტში ვსწავლობ თამაში კიდე სპორტსმენი ვარ. რა სპორტსმენი? ფეხბურთელი ვარ. ფეხბურთელი? და ასე შემდეგ. უნივერსიტეტში რა სწავლობ? ჟურნალისტიკას. ჟურნალისტიკას? ანუ ჟურნალისტობას აპირებ. ხო რა, ეხლა უნივერსიტეტში ხომ ვინც სწავლობს და იმ განხრით წავიდეს და ისეა საქართველოში რა. ხოხდები ორ დიპლომიანი სახში მძდომი კაციც ვიცით, მაგრამ ნახოთ რა, ნუ გვიჩვენებს ცხოვრება რა მოხდება შემდეგ. სკოლაში რას გეძახდნენ? სკოლაში ლაშას მეძახდნენ. სკოლის პერიოდი ბოლო პერიოდში იყო მე-11-მე-12 კლასში რომ ანუ პოპულარობის ისე რა ხოხდება, მაგრამ ანუ ვერ ვახერხებდი რა, ანუ გადაღებები მქონდა ცალკე ვარჯიში მქონდა. ცალკე კიდევ სწავლობდი დამატები და ასე შემდეგ რა. რა მეცახელი არ ქონდა? მეცახელი არც მქონდა. ბირჟაზე თუ იდექი როდისმე? კი რა, უბანში კი. სულ ძველ ბიჭობდი? ძველ ბიჭობდი არა. აბა რასაკეთებდი ბირჟაზე? თვაგაცებთან. ის შენი ჟაკეტი მართლა გაიყიდა 7000-ზე. ხო, ეგ ნიუსი იმენა შოკი იყო იმენა აი ქართველებს ანუ ეგეთი რაღაცა ბანძი რაღაც ადვილად იყიდება ინტერნეტში ანუ ყიდება გადატანითი მნიშვნელობით რა რომ ცელდება რა აი გეუბნებით რომ მაგ ნიუსის დადების შემდეგ 1 საათში მოხდა შოკი იმენა აი ყველგან ეგიდო პოლიტიკოსები ელაპარაკობდნენ და ასე შემდეგ რომ 7000-ად გაიყიდა ეგ ჟაკეტი და მეც უბრალოდ ავყევი რა ანუ არ მიყვარს რომ მე გამოსულიყავი ეს რაღაცა და იცით მე სტყუილი იყო და რაღაცები არ მიყვარს და ვიღადავე რა მეც ავყევი
აუყევ ჩეულებრად ხო გავყიდე და ესე მშვენიერი და დაჟე ფოტოც დავდე მეგობარს ეცვა ჩემი ჟაკეტი რა და მეგობარმა დაწერა ახალი შენაძენი 7000 ლარიო რა და მაგან ვაფშე ხალხში ის გამოიწვია ანუ უფრო მეტად რა მეც გადავწყვიტე ვინ იგონებს ამ ისტორიებს ჟურნალისტები აი ჟურნალისტების მეტი რა ყავს როგორი ჟურნალისტები ჟურნალისტებს ჭყალებში ვიტყვი იმიტომ საზღვარი ჟურნალისტები ყავს რა მაგალითად რა და მოიგონეს და უბრალოდ ავყევი და თან ისეთი სერიოზული ჟურნალისტები წერდნენ რა ასე შემდეგ რა ანუ ერთადერთი ის მაქვს საიტია ვაიმე სადაც ანუ ნახდი ინფორმაცია ვიდება იმიტომ მე ვაძლევ რა მაგ ინფორმაციას დალშე ანუ არავისთვის არაფერი მიმიცია დაჟე მთავაზობენ ფულსაც მთავაზობენ რაღაც ბლეფი რო ვიბაზრო მაგრამ ანუ არა რა ფულს გთავაზობენ რაღაცები მოპოვე ტყუილები ხო ტყუილები რამე რეიტინგული იმიტომ ჩემს რაღაც სიახლეს რაღაც ელემენტარული ტყუილის აი იმდენი ადამიანი ნახულობს ანუ რა ბანძის საიტიც არ უნდა იყოს ასე შემდეგ რომ ნუ უღირთ რა ალბათ რა მე არ მეღირს ხო ხდები ანუ იმიტომ რომ შავი პიარი მაგრად მკიდე არ ანუ იყოს შავი პიარი მთავარია პიარი იყოს ხო კიდე რა მოგიგონეს რამე ისტორია რა მიგონეს ჟაკეტი ხო ვაფშე პიკი იყო მაგრამ მაგაზე უკეთესი იყო სელფი რო აიგზალა ჩემთან ლაშა მაზანაშვილმა განაცხადა რომ მასთან სელფი აიგზალა ეგ იყო ვაფშე შოკი რა ნუ ქუჩაში რო მივდიოდი იტოქში ანუ სელფი მართლა აიგზალა რაღაცეები ბატონო და კიდე ეხლა იყო რომ პოეზიის საღამოზე 650 ლარი ღირდა დასწრება ეგეც მოიგონე ხა 650 ანუ უფასოდ მაქვს ხოლმე პოეზიის საღამოები ხა აი არასდროს არ გეტყვით რომ არასდროს არ მიღია ფული ჩემს საქმიანობიდან რა ნუ როდესაც შემიძლია ძალიან ბევრი ფული ვიშოვე იმიტომ მან თავაზობენ რა ნუ აქ ლექსი წაიკითხე ამდენს მოგცემ იქ ანუ არ ამიღე ანუ რაც გიყვარს რა ანუ არ უნდა გაზამო რა ნუ მე მოვა რა თავისით აი 7 მილიარდი რო გქონდეს რაში დახარჯავდი 7 მილიარდი რომ მქონდეს არ მიფიქრია აი პირველს რაში გადაიხდები ანუ ის რა ვთქვა რა ქვია გაჭიროების დავახმარებით ბანალურია ხო ყველა მაგას მაშინ არ როგორც გინდა ის თქვი მაშინ არ ვიტყვი არ ვიცი მართლა არ ვიცი ალბათ რავი რამე კარგ საქმეს დავიწყებდი რა აკვიდოდი აქედან საქართველოდან მანამდე არ წავალ მანამ ბოლომდე არ გავაკეთებ ჩემს საქმეს ანუ სკოლის ხალხს ჩაუნერგო რომ მე უბრალოდ მინდა ახლა გავაკეთო ჩაუნერგო ხალხს რომ ანუ ვიღაცა რო თავის საქმეს აკეთებს ანუ არ შური ბოღმა ვაფშე ამოვაგდო რა მიმიდან რა არავინ რო არავის არ ეხება რა უბრალოდ ნუ აკრიტიკებენ ნუ გლანძღავენ იმიტომ ბევრი ანუ ვეღარ მიდის რა წინ ვეღარ მიდის და იწყებს აქ საქმეს ნუ ყველა ხოვერ ეგრევე ზევიდან ხოვერ და იწყებს რა ჯერ ოსტატობამდე შეგირდი ხო უნდა იყო რა და მაგას ვაზრობ რა ჯერ უნდა დაბალი საფეხურიდან და დაბალ საფეხურამდე კლავენ რა იმ ხალხს ტვინში რა შენ ცუდი ხარ შენი ესე თან ის მიმართვის ისინი როგორია განაისა ანუ მე არ მომეწონა ეს განაისა შენი რა არის ეს და რეიბს პასტრობ და თავი მოიგალე და ანუ ეგრევე აი აგერ გოგო იყო ერთი წინაზე ვნახე უბრალოდ იმღერა ანუ ცუდად არ უმღერია უბრალოდ გამაღიზიანებელი მიმიკებით რა ნუ ეთყობა თავისებური იყო არც ვფიქრია და აი კომენტარის ერთი 2000 კომენტარი წერდა და 1900 აი დააფარა ყველაფერი და რატომ ბატონო კაი ყველაზე სექსუალური ქართველი ქალი მითხარი ვინ არის ანუ სულ ისეთი კითხვებია რომ ბანალური უნდა თქვა რას სახენ ხოლმე შორენაო ზოგი სექსუალური ნუ სექს მე ანუ ზოგადად არ ვაფასებ ხოლმე ანუ ეგეც ბანალურია არ ვაფასებ ხოლმე ანუ ვიზუალით სექსუალობით არ ვაფასებ ანუ უფრო ინტელექტი რა ალბათ რა ნუ ვითიც აფასებ იმით ვინ არის ანუ ჩემთვის მისაღები ქალი ალბათ საქართველოში ბევრი მოწეს ბევრი ვისთან გეკნებოდა სექსი ასარჩევად რო გქონდეს სექსი ვისთან გეკნებოდა ნუ რა არ ვიცი ეგრე სახალხოდ ვერ ვიტყვი მაგრამ არის რა ვერ იწახი ვერ არა რატომ ნუ არ მინდა რა კაი გავატარეთ კაცი ვინ არის ყველაზე სექსუალური რა ვიცი კაცს ეგრე არ ვაფასებ მე რავი არ ვაფასებ ნუ შეიძლება პროფესიით შევაფასო რომ კარგი მომღერალია კარგი მსახიობია მაგრამ კი ბატონო ის რა არის შენთვის სექსუალურობა რაში გამოიხატება
სექსუალობა. ანუ უფრო ინტელექტში რა, მოქცევის მანერა და ასე შემდეგ. ანუ თვალთ ანუ ესეთი გოგოები და ესეთი გოგოები ჩემთვის არ არის სექსუალურები. ანუ რაც არ უნდა გამოაჩინო, სექსუალური ვერ გახდები ვერაზროს თუ კი ბატონო. ვისთან არ გექნებოდა არასდროს სექსი? ქართველებთან ხო? კი ბატონო. ბევრია, იმენა, აი შოუ ბიზნესიდან აუფხეკდი ეგეთებს ბევრს. აი შოუ ბიზნესის მით უმეტეს გოგოებს ვერვიდან ანუ 98% ეს აი რეიტინგზე დამოკიდებული გახდის ტიპები. ვერ ანუ თუ აი როგორი ლამაზიც და მიმზიდველიც არ უნდა იყოს, ბევრია მართლა ანუ ეგრე სახელდაგვარს მართლა არ დავასახელებ რა. ბევრია, მაგრამ აი ბევრს აი გავწმინდავდი იმენა ეგრევა. ის სად უყურებ ქალს პირველი რომ მოგწონს? პირველი. თვალებში რა თქვა ძალიან ისეთი კლევამოსილი ტიპი გამოვწდები. ხო და სად უყურებ? იმაზე ნუ ფიქრობ რა არის ბანალური ან რა არ არის. შენ სად უყურებ? ნუ ალბათ მაინც სახეზე რა გამომეტყველებას. კაი მოვიტყვე ხომ აი. კი ბატონო. სამშობლოზე მაგრა რა გიყვარს? სამშობლოზე. აი როგორიც სამშობლოზე აი როგორი აი გამახიზიანებელი და როგორც არა აი ქართველი ხალხი მიყვარს, მართლა მიყვარს რა. კი ანძღავენ, ბევრს დაკრიტიკებენ, მაგრამ აი მაინც ხვანაირი. ანუ ალბათ სხვა ქვეყანაში ვერ ვიქნებოდი საზოგადოებასთან ისე როგორც საქართველოში. ბოლოს ვის დაარტყი ხელი? ხელი ვის დაარტყი? თხოვებისთან. ანუ პოეზიის საღამოზე არა იქს. ეხა იქ. ნუ არ მახსოვს, ანუ არ ვარ კონფლიქტის მოყვა. პოეზიის საღამოზე დაარტყი ვინმე? არა, ნუ რაღაც სხვა კითხვას დავედი. ანუ რაღაც ის იყო ქვია. ანუ არ ვარ ვაფშე კონფლიქტური ტიპი რა. ბოლოს ვის დაარტყი? ბოლოს ადრე ალბათ, თუნდაც არ მახსოვს, სკოლაში ალბათ. ისი ვის დაარტყამდი სიამოვნებით? ანუ მე უფრო ვცდილობ ანუ სიტყვიერად ანუ არ მყავს ეს ანუ ვინც რა არის ანუ ეგრე აქამდე დასარტყმას აქამდე დავარტყავდი სახალხოთ რო არ თქვა. აი ნარკოტიკები თუ გაქვს მიღებული? არა. შენ რომელ ნარკოტიკს გეხარ როგორ გონია? მე რომელ ნარკოტიკს? არც ვერს ვარკვევი ნარკოტიკებში, მაგრამ არა ზერო. არც ერთი არ იცი? ზერო. აჰა. ბატონო. ვისი უნდა იჭერდნენ, როგორ ფიქრობ, ვინც მოიხმარს ნარკოტიკს? ნარკოტიკზე უნდა იჭერდნენ ალბათ. მომხმარებლებს? ხო. რატო? რატო არ უნდა იჭერდნენ ჯერეგ? ანუ ისეთი ნუ მარიხუანაზე ახლა ვერ ვიტყვი, მაგრამ ნარკოტიკზე უნდა იჭერდნენ ალბათ, იმიტომ აი ცუდია ჯერ ანუ კი იძახიან რომ ანუ ჩემ თავს ვაზიანებ, მაგრამ ანუ გვერდზე მდგომი მაინც ზიანდება ის ხედავს ასიკრებს. კი ბატონო. აი რო გითხრა რომ მომავალ ცხოვრებაში იქნებიო ქალიო. რომელი ქალი იქნებოდა? რომელი თუ როგორი? რომელი? აი ცნობილი ქალებიდან. ქართველი ალბათ ის. თუ მინდა არა ქართველი იყოს. ან საქართველოს შენ იდეალ ქალად მარტო შორენას უყურებ, ასე ვაბანა. შორენა იქნებოდი? შორენა, იღვლიან ბორბალს არ წავიყვანდი ხო. აბა რა სიზამდი? აი შორენა რო იყო რა სიზამდი? ნუ ვიზუალურად გამოვიდა. ხო, რას გააკეთებდი? რას გავაკეთებდი? ალბათ ფოტომოდელად. ვისთან გექნებოდა რომანი, როგორ ფიქრობ? შორენა რო იყო. კაცებზე ნუ მოვფიქრე. საქმეს. კაი, რას არ შეჭამ არასდროს? არასდროს. ყველაფერი ნაჭამი მაქალად. ო, საჭმელებიდან. გველს შეჭამ? გველს კი. ტარაკანს? ტარაკანს არა. აჰა. რას არ დალევ? რას არ დალევ? არ ვიცი. ისი კაცმა რა არ უნდა გააკეთოს ცხოვრებაში? გააკეთე ესე რაღაცა, რომ აი ამას არ გავაკეთებ არასდროს. კაცმა არ უნდა მართოს ქალი ალბათ, ჩემი აზრით, მით უმეტეს ცოლი. არ უნდა კონდეს მე თავისი მოვალეობა კაცს, არ უნდა კონდეს თავისი მოვალეობა ქალს. კი ბატონო. სამყარო ვინ შექმნა, როგორ ფიქრობ? სამყარო.
დავეყნათ, ნუ რა, ღმერთმა. და როგორ შექმნა, რა გააკეთა? არ ვიცი. ეგ ვერ გაიგეს და ხა სევიდან დავასკვნა მე უცებ. ჯერ კაცი იყო თუ ქალი პირველი, ვინ იყო? ჯერ პირველი კაცი იყო. ისი კაცს და ქალს შორის რა განსხვავებაა შენთვის? ორგანო. არა, მაგას არ გულისხმობ ისე. არა ბიოლოგიურად. რამე განსხვავება არის კაცს და ქალს შორის? ნუ ანუ უფლებებთან დაკავშირებით მეუბნები. ზოგადად, აი, შენ და ქალი ვითი განსხვავდებით? ნუ ალბათ უფრო ძალით, მაგრამ ხა რა ქალისაც მეშინია ხო. რატო გეშინია? ისეთი ქალები მოდი. ანუ ძალითაც ვერ განვასხვავებთ, ნუ რა. ისეთი რომ მოვიდა, რომ ვეღარ სვანსხვავებ კაცს ქალს და კაცს. ისე წამს ღმერთი. კი. და როგორია შენი ღმერთი? ღმერთი. მე რავი, ანუ ხა ცაში ამეთქი რომ გითხრა, ეგ რო ფიქრობ მეთქი მაგატყობ, მაგრამ ნუ ალბათ ღმერთი უბრალოდ ყველა ჩვენ თავში უნდა ვეპოვოთ, დავეძებოთ. შენ იპოვე? ვეძებ. აი ქრისტესთან რო კონდეს ერთი კითხვის დასვის საშუალება, რას კითხავდი? არ ვიცი. არ მიფიქრე. ისე უნდა ვიფიქრო ხოლმე ეგეთ რაღაცებს. ხო. რა ვკითხა? ნუ ჩქარობ, არ არის პრობლემა, მოიფიქრე და მითხარი. ვერ მოვიფიქრე. ღმერთმა მომაფიქრება. რა? კი ბატონო. პორნოგრაფიას როდის უყურე ბოლოს? არც მახსოვს. მართლა არ მახსოვს. არ უყურებ? არა. რატო? ფსიქიკოს არც არა კაი, ჩემი აზრით. ფსიქიკისთვის არაა კაი, რატო გონია? რა ვიცი. ნუ აღარ ჭირს მგონი ახლა მით უმეტეს რომ უყურებთ 21 საუკუნეში. ქართულ პორნოს რას დაარქმევდი პირველს? ქართულ ისე არის ქართულ, არც ვიცი. ქართულ პორნოს რას დაარქმევდი. რა ვიცი პირველ რიგში. ორი მომხმარებელი რო ყოლებდა იასნა. კომენტარები ეს გოგო დამილინკეთ. ხო და რას დაარქმევდი სათავე რა მოუხდებოდა? გაჩნია პორნოს. ვისა თამაშებდი, კაი? როგორ? ვისა თამაშებდი პორნოში? მე ვთამაშობ. კი ბატონო. თავისუფლებას რისი სუნი აქვს? თავისუფლებას? თავისუფლების ალბათ. გარყვნილებას? გარყვნილების? გარყვნილების? გარყვნილების ისი სუნი აქვს. არ ვიცი. კარგი. შენი საბოლოო მიზანი რა არის? რას გინდა რომ მიაღწიო ცხოვრებაში? ნახა, ან ჯერ საქართველოში მინდა მე ნუ მე იქითაც უბრალოდ ჯერ ანუ რას ვცდილობ ახლა იცი ანუ ჯერ ხალხის აგრესიას ვცდილობ და მე ვცდილობ უბრალოდ შეყვარებას რა ხალხის რა ჯერ უნდა მოიზიდო მასა და მე უნდა შეიყვარო და ხა როგორ ვცდილობ ახლა შეყვარებას ანუ უბრალოდ ჯერ ხარისხზე არ მიზრუნია რა მაგალითად რა ნუ ლექსის პოეზიის ხარისხზე არ მიზრუნია რა ჯერ მასაზე ვზრუნავდი ნუ ხარისხი უფრო ადვილია რა ნუ ხალხის მოზიდვა უფრო რთულია ვიდრე ხარისხის მოპოვება ხარისხს მოვიპოვებ ხალხში მინდა დაუნერგო ეს თავისუფლების გზნობა თუნდაც სიტყვის თავისუფლების გზნობა
ანუ მინდა რომ არ იყოს ეს შური გაუტანლობა, მინდა რომ ხალხმა აკეთოს რა თავისი საყვარელი საქმე, ისე რომ ხალხის სხვების აზრი დაიკიდოს, არაფერს არ უნდა უყუროს სხვას, უბრალოდ უყუროს თავის მიზანს რა და მეც არაფერს. აი ყოველთვის ცდილობენ რომ რაღაცა მინიმალური ნაკლი დაინახონ ადამიანში რა და გააკრიტიკონ და ეგ არ მომწონს, უბრალოდ არა შური, არა ბოღმა და походу უბრალოდ აკეთე შენი საქმე რა, რაც მოგწონს, აი დაიკიდეს ხვის ეს 700 რო გეუნებოდეს, რომ არ მომწონსო, მეც მყავს ისეთი მეგობრები რა, რომლებსაც არ მოსწონს მაგალითად ჩემი ლექსი რა, მაგრამ ყოველთვის იყო ისეთი შემართება, რომ მიდი ბოლომდე და არ დანებდე და რაღაცა რა, უბრალოდ ადამიანური ფაქტორია, თორე პოეზია და რაღაცა მეორე ხარისხოვანია. საზოგადო მოღვაწე ხარ, უფრო ვიდრე პოეტი. პირველი მიგახსენდება სიტყვაზე ნაბიჯვარი. ის ვიდეო მახსენდება. რომელი ვიდეო? ქართული ოცნების ტიპს რა აჩერებენ. ვიცი. კეთსადინება. უნდა მათქმევინო მაინც და მაინც. რომელი აბა? სად რო აჩერებენ? როგორ იყო? დამოწდა. ქართული ოცნების მაიკა რო აცია. არ ვიცი, ეგ გახსენდება? ხო, ეგ მახსენდება. ხალხი მიხვდება, მე არ მახსენს ეს. აი შენ რო იყო დავით აღმაშენებელი და ეხა იწყებოდეს დიდგორის ომი, რას ეთყოდი ჯარს? ჯარს. უფრო მოუწოდებდი შემართებისკენ. არადანებებისკენ. და ასე შემდეგ რა. мотивациას მიცემდა. ხო, ქართული ტრადიციებიდან რომელი მოგწონს? რომელი მომწონს? რაღაც ისეთი კითხვა, პირიქით მეკითხებიან ხოლმე, რომელი არ მოგწონს რა? რომელი მოგწონს? რომელი მომწონს? ძველი ტრადიციები, ბევრი ისეთია, რომელიც არ მომწონს, მაგრამ მომწონს. რავი, არ მომწონს ისე ძალიან არაფერი. არაფერი არ მოგწონს? ისე არა, ვერ ვიტან მაგალითად ქელეხს ვერ ვიტან. ვიღაც ახალგაზრდა ბიჭი რომ მოკვდება და რო ასკაცინის სოფრა რო აგასრული. კიდე იმ ვერიდან ფულის ჩაწერებს, იმან 40 დადო და მოუკვდეს იმას მივიდე. კი ბატონო. კარგი, ქართლის დედას შენ რას დააჭერებდი მებდი ხელში? ქართლის დედას რას დააჭერებდი? რავი, ეჭიროს რაც უჭირავს, კარგად უჭირავს. ქართლის მამას? ქართლის მამას. ნაროც. კაი, პატარა სტროფებს არ გვეტყვი შენი? დღეს არ ვპირობებს. არა. კაი, მაშინ დაგემშვიდობები, წარმატებებს გისურვებ და რა ვიცი. მადლობა. კარგი.